გაგრძელდება გადაცემა მუსიკალურ ნომერს შემოგთავაზებთ ვირტუოზი გიტარისტის თემურ ყვითელაშვილის შესრულებით და შემდეგ უკვე ბატონ თემურთან ერთად დაუბრუნდებით დაგველოდეთ.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად ვირტუოზი ხელოვანი გიტარისტი ბატონი თემურ ყვითელაშვილი ჩვენი სტუმარია. დილაშტობთ ბატონო თემურ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. აი საოცარი კომპოზიცია მოვისმინეთ სულ ახლახანს თქვენი შესრულებით. ისრაელის დამოუკიდებლობის დღე არის და მე მინდა რომ ყველას თქვენს და ებრაელ ხალხს მიულოცო დღევანდელი დღე. თქვენ გქონდათ კონცერტი იერუსალიმში. ალბათ ამ კონცერტით დაიწყოთ საუბარი, როგორ ჩაიარა. მე პირველში მოგესალმებით უმრავლესი მადლობა მოწვევისთვის და გილოცავთ ანდრია პირველწოდებულის დღეს. დიდი მადლობა ჩვენს გილოცავთ. ძალიან საქართველოს მეულოცო და გესურათ ყოველი კარგი. Ну რაც შეეხება კონცერტს, მე მქონდა სოლო კონცერტი იერუსალიმში. რა თქმა უნდა, მე არაერთხელ მითქვამს, რომ ამ ქალაქს გამოვარჩევ ნამდვილად მსოფლიოს სხვა ქალაქებისგან, იმიტომ რომ ეს ნამდვილად არის ძალიან ძალიან თავისებური, ძალიან წმინდა ადგილი, ასე შემიძლია თქვა და ვადარებ კიდეც ჩვენს მშობლიურ ქალაქს თბილისს ვადარებ რაღაცდაც, მაგრამ ეს თბილისი მე ჩვენი ქალაქია. Ну, იქ რა თქმა უნდა, იერუსალიმში კონცერტის დაკვრა ძალიან დიდი პატივია, მე ისრაელში სხვა შორის არ ვარ განებირული ხშირად ჩასვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო ჩემი მეორე კონცერტი ისრაელში, ერთი მქონდა 2011 წელს სიმფონიური ორკესტრის თანხლებით, ძალიან მაღალი დონის კონცერტი ასე თქვა და აქაც მინდა თქვა რომ ისრაელის მუსიკოსები, ასე თქვა, წამყვანი ძალები, რომელიც თანხლებას მიწოდნენ, ძალიან მაღალი დონის მუსიკოსებმა ძალიან რთული პროგრამა სხვა შორის 4 რეპეტიცია დამჭირდა, ვისადაროს სტელავში რეპეტიცია უნდა სხვა შორის ყოველ დღე მიწოდა იერუსალიმიდან ჩასვლა და მოამზადეს პროგრამა და სხვა შორის ყველაზე მთავარი არის რომ კონცერტი მქონდა მე ისეთ ადგილას, სადაც ძალიან იშვიათად იმართება კონცერტები, მოდი ვთქვათ. კი იმართება ის გამოფენები, სხვა სხვა ღონისძიება, მაგრამ ისო კონცერტი დაიკრას ეს ასეთი ჟანრი, სადაც ქვია თანამედროვე ინსტრუმენტალისტის კონცერტი ვთქვათ, ან გიტარისტის, სადაც უნდა გახმოვანდეს ეს ნალადონზე ხო? ეს არის მეფე დავითის კოშკის მიკდალ დავითი ქვია, ასე ვთქვათ, ესე იგი ეს მდებარეობს ძველი ქალაქის შესასვლელთან, რომელიც მეორე საუკუნეში ჩვენ წესდაცვამდე აშენდა, დაინგრა არაერთგზის სხვა სხვა დამპყრობლების მიერ, შემდეგ აღადგინეს ისევ და ესე იგი 2007 წელს ითვლის ეს ადგილი. და სხვა შეს 1999 წლიდან გაიხსნა როგორც მუზეუმი და ანუ უამრავი ადამიანი ესწრება და ის მე თქვა, რომ იქ აღმოჩენილი ექსპონატები მეტყოლებს იმაზე, რომ საერთოდ იერუსალიმი ითვლის 4000 წელს. Ну ძალიან საინტერესო ადგილია და თვლი რომ ძალიან დიდი პატივი იყო და ძალიან გამიზიდა სხვა შეს ღიაცის ქვეშ კონცერტის ჩატარება, იმიტომ რომ ეს კიდე ჟღერადობის ხრი ძალიან ჭირვული მომენტია, დიახ, მაგრამ ჟღერადობა იყო ძალიან მაღალ დონეზე გაახმოვანეს სხვათა შორის და მოხარული ვარ, რომ აღურებელი ფეხზე იდგა და ესე უკრავდა ტარს და უნდა გითხრათ, რომ რა ენაზე მესაუბრა უკვე აღარ ვიცოდი, დავიწყე ინგლისურად, შემდეგ გადავედი რუსულზე, მე ქართულზე, ანუ ყველა ენაზე, იმიტომ რომ მაღურებელი იყო ყველა, ასე ვთქვათ, ეროვნების წარმომადგენელი, ასე ვთქვათ და მიხარია, რომ ძალიან მაღალ დონეზე ჩაიარა და ძალიან ვამაყობთ, რომ იერუსალიმში ალბათ ერთ-ერთი ვარ, ვინც იქ დაუკრა, ასე თქვია, მეფე დავითის კოშკი, იმიტომ რომ ეს არის იშვიათი წმინდა ადგილი და მართლაც იქ ყოფნით, აი გძნობთ თან რომ უკრავდი. გასულ იმასო თუ სად უკრავ და რა გზნობაა, საერთოდ სხვა შეგრძნება, აბსოლუტურად. სხვა ემოცია, აბსოლუტურად. ენით აუწერელი. ენით აუწერელი, დიახ. ბატონო თემურ, ალბათ ორი ქვეყნის ურთიერთობაზეც რომ ვისაუბროთ, ჩვენ განსაკუთრებულად თბილი ურთიერთობა, მეგობრობა გვაკავშირებს ისტორიულად საუკუნეების განმავლობაში და ოდესაც ორი ქვეყნის ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, და რაკეთდება დღეს ამ კუთხით, მე მგონი რომ ჩვენი ტელევიზიის წვლილიც არის ამაში შეტანილი და კონკრეტულად რეჟისორ ნინო ყოლანდარიას ფილმს აღნიშნავ ორი სამშობლო, რომელიც ეხება სწორედ ამ თემას, საქართველოსა და ისრაელის მეგობრობას. აი თქვენ როგორ ხედავთ მომავალს, პერსპექტივას ორი ქვეყნის ურთიერთობის? კი, სხვა შორის ქალბატონოს ახალს უხდით დიდ მადლობას, მე არაერთხელ მითქვამს, იმიტომ რომ ძალიან მაღალ დონეზე გადაიღო რამდენიმე ფილმი სხვა შორის, ერთ-ერთი მეც მონაწილეობ და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან ძალიან დიდი სიყვარული ამ ორი ერის ურთიერთობის გამტკიცების და ქალბატონო ამისთვის უმასე მადლობა, რათა ესე გულით მიუდგა და ჩადო აი დიდი შემოქმედებით მიდგომით, მე არაერთხელ ვუთხარი მას და ახალს ვუხდი მადლობას. და შეიძლება ეს უკვე დიდი ხანია ამაზე მიდის საუბარი, არაერთხელ აღინიშნა საერთოდ ჩვენი ორი ურთიერთობა, ორი ერის ურთიერთობის აღსანიშნავი დღეები და უნდა გითხრათ, რომ სულ მალე ასევე აღინიშნება
Kalak ahalisi kesi, ahalisi kes sinagogis oras samuzda tutmaya çalıştık. Tuhaf tabi. Da arayet kadami kavşeden, sadece şu ahalisi kiden, ahalisi kendi stüdyo kadar da kavşede bulmuyor. Kalaktan da amitam batoni giyak kopadı arayet kadar mesela burada misit hanım şunu bilebilir. Da amiksin es turakte var mı? Abat davetsiz bir am konsert mi bu kapanda tutulabas? Da zahle mahal donazı midis mi zade ba? Xoda amitam ayet o ahalisi uzda çıkra mayıs ahalisi kesi gaymarte ba. Sinagogis, sevgi orası samuzda tutmaya çalıştığınız gibi. Nüise Ratkomu'da legende bir adısı okuyam oraya sürtür tabaze. Da zaliye vamak olup sonra şöyle sadat suar kolgan amaz uyri da vizahir. Siyamak etrom ağrı sertar etik olana soplu oşu. Sakartolu sadat arası odas me şemizliye aşı olaparak koyu. Mitonu me gavizar da davi badayım. Rayonşi da imu banşi me meydanşi. Meydanil gakla var da ik. Ola eriş armağan günleri bir kavit absolutta da arabın arı uçadı tüm yerlerinde bir kavit. Mitor ama zehri kuaksanı gagatı burada. Yık urtiyet patı bir semada sonra kartol eriş. Da sakartol sonra da izdam sahure bada. Kayıs sit bu orası kaçın ya kartol eriş. Sonra ise şurada ola eriş aks. Saşoğalı bada ekmine bak ola bir var ola erma asetka şeyin açın. Tabi sen onu tradisiye bida. Kanı gamı tarzını da aseti mıpır bada. Magram eriş tutunat kuatrom. Me ortası midoda, met karım zaliyan, met movitxov asebe sıra adam yani bizgan mid çamodis çöntan erom patim sistemi tıkmın asebe çöni kalkmış mı artık? Xil atıcıt me bunda git xatram kalakşız da aramar toy çöns kalakşı regionu fiz vatsı da bir rom xil atı arik çeva ise stomari rokursunda bu ikças mido mido mu çön magatat ya me soplem bak mevleli bu yüzden ibadda Kolak kırkana şey vardı bu da turlida turlida asesinde yokosun pati ülkesi imers imkakın tradisyonu da kanunuz magram asebe mi diyorum avit kovut da çünkü kovut turum asebe muhiksinde pati ülkesi mi diyorum arda avit kovut sadim kopya bir anı diyorum vardı bu ne mi gönül kolak mı kalak mı insanı çam avides bir yokşi pati ülkesi kartal ers da es gayet valisiniz kolak sadece. Hatta antem. Ahal tıxış sabatıyor mu kalak bizden de bedit koyan. Da asebe tüm tbilisi. Da asebe tbilisi. Sadece. Zalim ama bu. Ozda tüm nişaris kida ver tüm nişlovan tarihi. Ozda tüm nişaris ahal tıxı oldu diye. Hayat kama. Hakikat alıp çakol turu kurs sabatıyor. Hayat kama oldu. Aram mı? Rast kedi ba tbilisi de ahal tıxışı mı? Oğlu tüz var. Oda pes gada oldu ba. Absolut olarak rast tuğra mı kedi ba? Çünkü kalk anlaşı rast kedi ba. Çem sim şoblu kalak tbilisi de çem şoblu ahal tıxış. Oğlu tüz yükne bi gördüt de oğlu tüz kabakete rast da çende ba çem ama kalak. Yer ugrut patoyun tüm rekide ba. Oğlu aşağıs gebulu ba. Teser rekide ba. Ես գոլը ցալին կարգի դրեշի վիգնի նամդուլատ քուեկանած աշենտեմոտա շեիձլեվա իթքաս իանուարիշի թքուանի սոլո կոնցերտի չատարտա ֆիլհարմոնիզդի սակոնցերտո դարբաշի անշլագիտ դա ցալին դիդի ծառմատավի საუცარი კონცერტი იყო მე შევესწრებოდი ძალიან დიდი სიამუნება მივიღე როგორც ერთ-ერთ მამაყურებელმა თქვენი გეგმები შესახებ რომ გვიქნა ჩემი გეგმები რა შეიძლება დიახ რა შეიძლება კონცერტს თქვენ ალბათ იხილეთ ეს ვიდეო მასალა უმრავლესი მადლობა ტელეკომპანია იბერიას რომელსაც გადაიღო შესანიშნავა და მოგაწოდა ფერი უმრავლესი მადლობა მათ ამისთვის რა თქმა უნდა ეს კონცერტი გამოიცემა როგორც DVD-ის სახით როგორც ალბომის სახით გამოიცემა ახლა მომავალში ამ წელს რა თქმა უნდა და პარალელურად ვამზადებ მე აუდიო ალბომს ეს უკვე ცალკე თემაა როგორც ალბომი ესეც ბოლოს მაქვს დაგეგმული პრეზენტაცია რომელსაც აუცილებლად შეიტყობთ ამის შესახებ რაც შეიძლება უკვე თქვით ესე იგი 29-ში ახალციხეში სინაგოგის იუბილე შემდეგ ახალციხეობა და მე ალბათ შემდეგ გამგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში მე მაქვს შეხვედრა ჩემ მომავალ გასტროლთან დაკავშირებით და ასევე მაქვს რამდენიმე ევროპაში გასვლა ესეც ალბათ აი სადღაც თვითონ ახალციხეში შემდეგ და ის რომ შემოქმედებით რომ დაკავებული და წერ ახალ ალბომს და ანუ და ცხოვრობ ჩემი ქვეყნის ჩემი ქვეყნის ინტერესებს ატკა ადრიციულ ბატონ თემური არაზდროს არ ისვენებს და მთავარი კიდევ უნდა მეთქვა ის რომ აი ეს ნაწარმოები რომელიც ჩვენ მოვისმენთ დღეს ეს არის ნაომი შემერის ნაწარმოები რომელიც 67 წელს დაიწერა და ეს ძალიან მოწონს ასევე ჩვენს უცმდეს და მადლობა კიდევ იმისთვის რომ ჩემი შესრულებით აღერდა ჩვენ უცმდეს სავე მარია რომელიც ასევე ხო, ამიტომ ასეთი და კიდევ რა თქმა უნდა ისრაელის დამოუკიდებლობის დღესაც უბრალოდ ყველა რა თქმა უნდა რომ 1948 წელს ეს მეგონი ისრაელი კალენდრით 5708 წელია და ხო თოცა მოხდა ეს დაარსება ქვეყნის. ეს რომ ვაბიცი ბევრი რაღაცა გასაკეთებელი კიდე და რომ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა წარმატებით გისურვებთ და ებრაელ ხალხს კიდევ ერთხელ ვულოცავთ დამოუკიდებლობის დღეს სახელმწიფოებრიობა და დამოუკიდებლობა არის ნებისმიერი ერისთვის უდიდესი მონაპოვარი და მოსაფრთხილებელი, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია. დიდი მადლობა საქართველოს ანდრია პიროტაძის. ასე ვერტებ კიდევ ერთ. დავაზრდეთ. უმრავლესი მადლობა. გიტარისტი, ვირტუოზი გიტარისტი თემურ ყვითელაშვილი საუბრობდა სტუდიაში.